ვიდრე გაერკვევა, ვინ გახდნენ CENN-ის ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი კავკასიის სოციალური ინოვაციების საგრანტო კონკურსის გამარჯვებულები, საქმიან დუასეთში ამ პროექტზე, მის მიზნებზე და პერსპექტივაზე მოგიყვებით, ცოტა მოგვიანებით, ალბათ მომავალი კვირის დასაწყისში გამარჯვებულებსაც გეტყვით სიახლეებს. კავკასიის სოციალური ინოვაციების საგრანტო კონკურსის ფარგლებში საქართველოდან და სომხეთიდან ჯამში 27 ახალგაზრდული სოციალური და მწვანე მიზნების მქონე ბიზნესიდეა დაფინანსებული. დაფინანსებული ახალგაზრდული საწარმოები ქვეყანაში ნინოწმინდის, გორისა და ახმეტის მუნიციპალიტეტებში შეიქმნება. დეტალებზე მარიამ ხერგიანი, CENN-ის პროექტის მენეჯერი და თამარ, შეითნიშვილი, თვით კომპანიის პროექტის ბენეფიციარი მოგყვებიან, რომლებიც სტუდიაში უკვე ჩვენთან ერთად არიან. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მარიამ, ლამაზი სახელები იყო ბენეფიციარის: მენდე, ალმასი, თვით კომპანი. თვით კომპანი ვიცით, საიდან მაგას მე არ მოვყვები. გილონშიდობისა და კეთილი იყოს თქვენი ფეხი საქმიანდილაში, გისმენთ. მოგვიყვეთ პირველ რიგში პროექტთან დაკავშირებით, რა მიზანს ემსახურება, ვისთვის იყო ის განკუთვნილი, რა შედეგებზე იყო გათვლილი და რას მოიცავდა ეს პროექტი. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ევროკავშირის მხარდაჭერით CENN-ი ახორციელებს სოციალური მეწარმეობის პროექტს, რომლის მიზანია სოციალური მეწარმეობის ეკოსისტემის გაძლიერება საქართველოსა და სომხეთში. პროექტი დაიწყო 2019 წელს და დამთავრდება 2022 წელს. და ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ჩავატარეთ ჯამში 3 საგრანტო კონკურსი და გამოვავლინეთ 27 გამარჯვებული. უმთავრესი კომპონენტი ამ პროექტის არის ეს სწორედ გაძლიერებული ახალგაზრდა სოციალური მეწარმეები, რომლებიც სოფლად ქმნიან გარემოსდაცვით და მწვანე გარემოსდაცვით სოციალურ და მწვანე საწარმოებს. სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანი, აღმოგვეჩინა ახალგაზრდები, რომლებიც თვითონ იქნებოდნენ ცხოვრების მომტანი საკუთარ თემში. და ასეც მოხდა. დღევანდელი შედეგებით უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე სოციალური საწარმო გვაქვს დაფინანსებული, რომელიც სულ მალე დაიწყებს ბაზარზე ოპერირებას. რეგიონები რის მიხედვით შეარჩიეთ, რა იყო ამ შემთხვევაში გადამწყვეტი? რეგიონების შერჩევის პრინციპი და ლოგიკა მდგომარეობდა იმაში, რომ აუცილებელი იყო რეგიონები ყოფილიყო მოწყვლადი და საზღვრისპირა და ასევე მრავალეთნიკური შემადგენლობით. ანუ რეგიონები, რომლებსაც ყველაზე ნაკლები პერსპექტივა აქვს განვითარების და ყველაზე ნაკლებად ცხადდება საგრანტო კონკურსები და შესაძლებლობები. სწორედ ამ მიზნით შეირჩა გორის, ახმეტის და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტები და მსგავსად შევარჩიეთ ასევე სომხეთში 3 რეგიონი და ეს პროექტი მთლიანად რეგიონულია და რეგიონული მასშტაბით ხორციელდება. ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ საქართველოს? არა, მხოლოდ საქართველოსი არა და უფრო მეცაც გეტყვით, საქართველოსა და სომხეთში იგეგმება ასე ვთქვათ ბიზნეს პარტნიორობების განვითარება სოციალური მეწარმეობის კუთხით და ამ დაჩვენი დაფინანსებული პროექტების სინერგიები. და იმედია მომავალში სინერგიული პროექტებიც. ან შეიძლება აიწყოს რაღაცა საერთო საინტერესო ამბები. დიახ, აი მაგალითად ბოლო პერიოდში ვიტყოდით, რომ გამოფენაზე ვიყავით ეგრეთ წოდებულ სასოფლო ფესტივალზე სომხეთში და რამდენიმე საწარმო ყავდა საქართველოდან წაყვანილი. ჩვენი თამარიც იყო და თამარ შეუძლია თვითონ გვესაუბროს. კი, მე მგონი ამ ნაწილზე გადავალთ. მოდი, თამარი როგორ აღმოჩნდა პროექტში? ეს მოუყვეთ პირველ რიგში და რა იყო ჩვენი პროექტი თამარ? მე ვხედავ რაც იყო პროექტი, მაგრამ მოდი მაყურებელსაც ვუთხრათ, რა იყო შენი ინტერესი ამ შეთავაზებიდან, როცა ეს საგრანტო კონკურსის შესახებ გაიგე, იდეა ამ მას მოარგე, მანამდე არსებობდა და ეს შანსი გამოიყენე. ანუ როგორ დაიწყო თქვენი თანამშრომლობა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ჩემპი არის პიონერი ჯანსაღი ვაშლის ჩიფსების კომპანია, რომელიც დღეს უკვე აერთიანებს 12 სხვადასხვა სახეობის ვაშლის ჩიფს. ჩვენ ამ პროექტში მოხდით ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე, რადგან თავდაპირველად როდესაც საწარმოს აშენება გადავწყვეტეთ და სტარტაპი დაიწყო, ჰქონდა უკვე სოციალური მისია. სწორედ ამიტომ ავაშენეთ ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილას გორის რაიონში სოფელ დიჩში საწარმო საოკუპაციო ხაზთან ძალიან ახლოს, რადგან გვინდოდა, რომ დაგვესაქმებინა ადგილობრივები, ქალები გაგვეძლიერებინა და სოციალურ-ეკონომიკური ფონი გაგვეძლიერებინა. როდესაც გაგვიჩნდა თავიდან უნივერსიტეტის პერიოდში სამ სტუდენტს ვაშლის ჩიფსების იდეა. თავდაპირველად ბაზარზე ენკენის სახელითაც იყო ცნობილი, სანამ ჰქონდა 3 ორიგინალი ვაშლის ჩიფსი, აიდარედი, გოლდენი და გრანისმიტი. შემდეგ უკვე მუშაობის პროცესში მივხვდით, რომ ვაშლი არის საუკეთესო ბაზა ჯანსაღის ნექებისთვის და ჩიფსებისთვის და უფრო ესე ვთქვათ საინტერესო კონცეფციამდე მივედით. მომხმარებლის მოთხოვნიდან გამომდინარეც, რადგან მომხმარებელს უნდოდა რაღაც ჯანსაღი გემოები, ჩვენ ჰქონდა რაღაც ალტერნატივა, ვთქვათ სხვა ჩირები დაგვემატებინა, თუმცა სნეკი და ის რაც ჩვენს პროდუქტს აქვს, თუნდაც ის რომ არის სასიამოვნოდ მისართმევი, მხიარულიც და ჯანსაღიც.
კი, ერთდროულად. აი, ამით უკვე უფრო საინტერესო მიმართულებით წავედით და ვაშლის ჩიფსების ინდუსტრია გავშალეთ, რომელიც როგორც საქართველოში, ასევე სოფლის მასშტაბითაც არ არის. ესეთი 12 სახეობის პროდუქტი. რა თქმა უნდა, ამის შექმნა საკმაოდ რთული იყო, ბევრი ექსპერიმენტი მოიცვა, ბევრი ტესტირებები და შესაბამისად გვაქვს 9 ახალი გემო, ჩემპის ვაშლის ჩიფსი, ალუბლის გემო, მაგალითად სტაფილოს გემო, მანგოს გემო, თვითონ მათგანი არის ჯანსაღი კონცეფციის. და რა თქმა უნდა, როგორც ენკენის ბრენდით, ახლა უკვე ჩემპის ბრენდით, ოხმარებელს ყოველთვის ეხმარებით ჯანსაღი ცხოვრებით თქმობაში და ჩვენ მიმართულება არის ინოვაციური ჯანსაღი პროდუქტები მხოლოდ და მხოლოდ. პროექტს რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ თქვენი გეგმის განხორციელებაში და როგორ დაიწყო ეს თანამშრომლობა? პროექტს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, კი. ევროკავშირის მხარდაჭერით CENN-ის პროგრამა, როდესაც ნახეთ, ეს იყო ძალიან დიდი მნიშვნელობის იმ პერიოდში, იმიტომ რომ გვინდოდა უკვე მასშტაბის ზრდა. ეს პროექტი დაგვეხმარა როგორც სოციალური მისიის გარემოს დაცვის სრულყოფაში, თუნდაც აქსელერაციის პროგრამის ფარგლებში გავიარეთ სოციალური მისია. და გარემოს დაცვითი მისია, რომელიც გულისხმობს ჩვენთვის უნარჩენო წარმოების განვითარებას, გვინდა რომ საერთოდ აღარ ქონდეს საწარმო ნარჩენი ვაშლის სახით. ამის ფორმულირებაში, თუნდაც იდეის ჩამოყალიბებაში, განვითარებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ პროგრამამ. ამასთანავე ფინანსური მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან მასშტაბის გაზრდისთვის გვჭირდება გარკვეული დანადგარი. ანუ იყო საკომუნიკაციო მხარდაჭერა, ანუ ინფორმაციული მხარდაჭერა და იყო ფინანსური მხარდაჭერა? ყველა მხარდაჭერა მოიცვა ალბათ, იმიტომ რომ შემდეგ უკვე სომხეთში გამოფენა ძალიან საინტერესო იყო. ეხლა სომხეთში მომხმარებლები ძალიან დაინტერესდნენ. Then იყო ძალიან ბევრი შემოთავაზება რომ ეს პროდუქტი სომხეთში გავიდეს ექსპორტზე, რადგან სახმელეთო შეგვიძლია ექსპორტი განახორციელოს, ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა და ეხლა უკვე მიმდინარეობს პროცესი, რომ რაღაცნაირად დავაინტერესოთ, თქვა, დისტრიბუციის მხარე, რომ გავიტანოთ სომხეთში. კი, კი. ალბათ აუცილებლად, იმიტომ რომ კი. უკვე ჩემპია ბრენდი, ხო? კი, კი, ჩემპი არის. ჩვენ შეგვიძლია თქვა, რომ რებრენდინგი გავაკეთეთ. კი, კი. მომხმარებლის პრეფერენციების, ახალი ტრენდების გათვალისწინებით გავაკეთეთ რებრენდინგი და უკვე ინდუსტრიულ სახეს ჩემპი იქვია, ჩემპი არის წარმოდგენილი დღეს წამყვან ქსელებში. რა მასშტაბზე არის დღეს და რა იქნება მაქსიმუმი იმ ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, რომელიც დღეს გაქვთ? ანუ თუ კი გავითვალისწინებთ, რომ აი სომხეთის ბაზარი შეიძლება იყოს ათვისებული საქართველოს ბაზარზე, მუდმივად არის მზარდი ინტერესი, ანუ უფრო მეტი ადამიანი იღებს და მომხმარებელთა რაოდენობა იზრდება, დღეს რამდენი საწარმოებს და რამდენი შეიძლება იყოს არსებული ტექნიკით? დაახლოებით 100,000-მდე შეფუთულ პროდუქტს ჩიფს ვაწარმოებთ დღეს. მოთხოვნა იზრდება წლიურად, ამიტომ მოთხოვნა იზრდება და გვაქვს გარკვეული გეგმები კიდევ როგორ შეიძლება განვითარდეთ და გავიზარდოთ. უბრალოდ უფრო მეტად მოთხოვნას მივყვებით, ვიდრე ვთქვათ, წარმოება გავზარდოთ და მოთხოვნა არ იყოს. ანუ მოთხოვნას მივყვებით და ზოგადად ბაზარს მივყვებით, რაც ჩემეზეთ უფრო საინტერესო მიდგომაა ბიზნესში და შესაბამისად გვაქვს გეგმები შემდეგ პროცესებშიც როგორ გავიზარდოთ. ჯერ ხლა ეს სატესტო პერიოდი გავიარეთ, რადგან სამი ორიგინალი ჩიფსი ჰქონდა ჯერჯერობით და ჩვენ გვინდოდა რომ რაღაც თუნდაც ფეისების მომხმარებლისთვის მრავალფეროვანი ასორტიმენტის შექმნის მიზნით research development-ზე მუშაობდი, კვლევაზე პროდუქტების, ესე რა ვთქვათ, და ეხლა უკვე რადგან მივიღეთ საბოლოო რაღაც სახე, ზუსტად რა გვინდა, რა კონცეფცია, რადგან რა თქმა უნდა ხა იდეების დროს იყო თუნდაც გავაკეთოთ ნესვის ჩიფსი ასე შემდეგ. და რადგან მივედით ამ დასკვნამდე, ამ შესაძლებლობამდე და ვაშლი ნამდვილად იდეალური ბაზა არის ჯანსაღი სნეკების შესაქმნელად, რომ შევადაროთ ეხლა ვისთვისაც მაგალითად კარტოფილის ჩიფსები და სხვა გემოები არსებობს, ზუსტად ეს კონცეფცია არის, ოღონდ ჯანსაღი კონცეფცია. მაგრამ ბაზა არის ვაშლი. და ბაზა არის ვაშლი. ერთი კითხვა მაქვს რა. თემურ ჭყონიასთან ინტერვიუს შემდეგ ჩავრჩა ეს თელარა გელანტიასთან ერთად ჩავწერე. ამის ბაზა რეალურად გამოდის, თამარ, რო არის სტანდარტული ვაშლი, თუ ის ეგრეთ წოდებული არასტანდარტული ვაშლი. თუ ამას ცალსახად ჭირდება სრულფასოვანი ხილი ვაშლის სახით, თუ შეიძლება ვთქვათ ნაკლოვანი. ჩვენ ვცდილობთ, რომ არასტანდარტული ვაშლიც გამოვიყენოთ და გადავამუშავოთ. შესაბამისად, იძლევა იმ შედეგს, რაც ჩემპის. თანახარჯი იგივე არის თქვენ შემთხვევაში, თუ კი არასტანდარტული ვაშლის გადავამუშავებთ. დაახლოებით, ალბათ, ამიტომ უნარჩენო წარმოების განვითარებაზე კიდევ უფრო ახალ პროდუქტზეც მუშაობთ, რომელიც სადაც წავა ეს ნარჩენი. იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი მიზანი, ზოგადად ჩვენი პროექტს აქვს სოციალური მისია და გოლში ფერმერებისაგან, ოღონდ ცირე ფერმერებისგან ვიბარებთ ძირითადად, რადგან გვინდა რომ ეს ფერმერებს გავაძლიეროთ, უტარებთ ხოლმე მათ ტრენინგებს, თქვათ, გავდივართ როგორი უნდა იყოს.
ხო, და ამიტომ ცირე ფერმერებთან გვაქვს ძირითადად ურთიერთობა, რომ რაღაც სტანდარტული ნედლეული როგორ მოიყვანონ, მე არა სტანდარტული რო ჩავიბაროთ და იდეაში ფიტ კამპანიის, ანუ ჩემს ბრენდის სახით, რომელიც დღეს არის წარმოდგენილი და თამარ შეითნიშვილი წარმოადგენს მას, არ გაუჭირდებოდა ეს ამბავი, რადგან ეს სამი სტუდენტის დაწყებული თემა არის თავის დროზე, რომელიც იყვნენ ასევე მარკეტინგის და წარმოების სპეციალისტები, ხო, კვების ინდუსტრიის სწორად მახსოვს. მარიამ, ვუბრუნდებით შემდეგი კითხვით, რომ ამბავი რაც მოყვა სომხეთთან დაკავშირებით. მე მგონი, რომ ეს ყველაზე ისეთია აღმორთოვანებელი პროექტის ფარგლებში, სხვა დეტალებთან ერთად. ჩემპის ბრენდი, ფიტ კამპანი თვითონ გამონაკლისია თუ სხვების მიმართაც დაფიქსირდა ინტერესი შესაძლო საექსპორტო, ასე ვთქვათ, განვითარებასთან დაკავშირებით მათი პროდუქციის? ძალიან საინტერესო შეკითხვაა. პრინციპში ყველა კომპანია, რაც წაყვანილი ყავდა სომხეთში საგამოფენო ნაწილში, ყველას მიმართ გაჩნდა ძალიან დიდი ინტერესი და ზოგადად ქართული პროდუქცია ძალიან დაფასებულია ხოლმე ხშირ შემთხვევაში უცხოეთში, განსაკუთრებით სომხეთში, და რატომღაც ქართული კომპანიები შეიძლება ისე ხდებოდეს, რომ არ ფიქრობდნენ სომხეთში გასვლაზე ან რეგიონისათვისებაზე, შეიძლება overseas უფრო მათთვის მისაღები იყოს, მაგრამ ამ დროს აქვეა და ძალიან დაინტერესებულია ზოგადად ეს ქვეყანა ახალი პროდუქტების აღმოჩენის მიმართულებით. ერთს დავამატებ, თუ შეიძლება, თამარის შემთხვევაში პროექტი ძალიან წარმატებული იყო, იმიტომ რომ თამარს და მის გუნდს ჰქონდა დიდი გამოცდილება, თუმცა ჩვენ კონკურსში აღმოაჩინეთ ისეთი ახალგაზრდები, რომლებსაც საერთოდ ერთი დღე არ ჰქონდათ დახარჯული ბიზნესის კეთებაზე და დღეს ის ადამიანები ბიზნესმენები გახდებიან. და ზუსტად ხვალ ჩვენ დაჯილდოების ცერემონიალზე ესეთი სტარტაპერები გვეყოლებიან, რომლებსაც აქამდე საერთოდ წარმოდგენა არ ჰქონდათ ბიზნესის კეთებაზე. ასეთი ტიპის პარტნიორები, ასეთი ტიპის ადამიანებს როცა პოულობთ, როგორი არის თქვენი მუშაობის რეჟიმი, ანუ რა ეტაპებს გადიხართ, ვიდრე დაჯილდოება შედგება და გამოვლენილები იქნებიან გამარჯვებულები? ამ ყველაფრის უკან დგას საკმაოდ ინტენსიური საგანმანათლებლო და მენტორინგ პროგრამა, გრინკუბატორი, რომელიც ჩავატარეთ და რომელიც წარმოადგენს აქსელერაციის პროგრამას. ეს არის დაჩქარებული 4-კვირიანი კურსი, როცა ახალგაზრდები იდეიდან გეგმამდე წერენ ყველაფერს, მუშაობენ მენტორებთან. იქნება ეს ფინანსური გეგმა, მარკეტინგი, ბაზარზე შესვლის სტრატეგიები, გაყიდვები თუ ასე შემდეგ. ყველა მიმართულებით მათ უტარდებათ ტრენინგები, ვორკშოპები, მენტორინგ სესიები, რომ დახვეწონ თავიანთი ბიზნესი მიდგომები და ზოგადად შექმნან პროდუქცია. მაგრამ ერთ თემა უნდა მოვასწრო აუცილებლად 8 ოქტომბრის ღონისძიების ფარგლებში, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ის პრეზენტაცია იმ წარმატებული ათ უკვე მომავალი თუ შემდგარი ბიზნესმენებისა, ვინც თქვენ ბრძანეთ. პრეზენტაციის ფარგლებში ღონისძიებაზე იგეგმება პორტალის წარდგენა. რას ემსახურება ეს პორტალი? რა ტიპის ინსტიტუციური გადაწყვეტილება, მოდი ესე ვიტყვი, ამ პროექტის ფარგლებში? და რას მოიმსახურება სამომავლოდ პორტალი? დიდი მადლობა ამ საკითხის აღნიშვნისთვის. ჩვენ წარმოადგენთ ხვალ ევროკავშირის და CENN-ის მიერ შექმნილ პორტალს, რომელსაც ეწოდება იდეების ბანკი. ამდენი საგრანტო კონკურსის შედეგად ცხადია იყვნენ, ყავდა ისეთი მონაწილეები, რომელსაც ვერ დაუფინანსდათ იდეა, იმიტომ რომ ბუნებრივია რესურსები გვაქვს შეზღუდული, მაგრამ ყველას მიეცეთ შესაძლებლობა მათი იდეა საჯაროდ გამოგვეტანა და იქნებ ინვესტორი იპოვონ ამ გზით. პორტალზე წარმოდგენილი იქნება იდეები მწვანე სოციალური მეწარმეობის მიმართულებით და ყველა მსურველს შეეძლება გაეცნოს იდეას და მხარი დაუჭიროს სამომავლოდ იდეას. წარმატებები ხვალინდელ პრეზენტაციაზე. არ მოგვაკლოთ ახლა ამბები, თამარ. ეს ის არ არის ის ამბავი, რომ მოვედით აქ ამ არიამთან ერთად და CENN-ის პროექტი. ეს ყველაფერი გვაინტერესებს და რაც თავარია ჩვენც მიყვებით. მითუმეტეს თქვენ თავის დროზევე აღმოგაჩინეთ და ვამაყობ ამ ყველაფრით და წარმატებებს გისურვებთ. გამიხარდა მეც თქვენთან სტუმრობა დღეს. წარმატებები თქვენ. უმრავლესი მადლობა მარიამ ხერგიანს, იგი CENN-ის პროექტის მენეჯერი გახლავთ. მადლობა მას მობრძანებისთვის და თამარ შეითნიშვილი უკაცრავად თვით კამპანიის პროექტის ბენეფიციარი, ბრენდით ჩემპი და მადლობა და წარმატებები ჩემს.